Vitați de iar, gata, uite! Ce vorți? Șetanii lui! Alea! Tornic iar! Ca pixi rebulia! Ac, și oțeti! Gașa! Țiteli, raudenova gama uțhadeți! Hei, raudenova! Uau! Uela! Ki, ce ai găzduit? Adriana! Tasui! Ce-i
აქ სტორა ჩაჭრა და ხელი და წინ გავიდა, გავარდა. დავაი უბანდას ფუჭად დავარ. აი აბარა, ბოლომდე უნდა ვითამაშოთ ახლა რა. ჩვენი დაწყებული ბოლომდე უნდა. აკ. საგულე შენ უმასწავლე სიტუს გასა. ვიბანდი ვითამაშე, რა ვითამაშე. მარა, ცა დამშვიდი, დამშვიდი. დათო, შეუძლია? აი მოვედი, ჩერ კიდე მომოვედი. რატო ხო, რატომ ასწავლე? დავა, იგი რა ვაწები, ცო. შერკინება. პირველი ხაზი იქ. პირველი. ა ჩვენია? მიდი, აი ეს მე კარგად შევიდე. მეორე. ავიდა შეგვეძლო მარტო მაგის გაკეთება? დავა ივერია. რუსლა, დავაი. დავაი ვაწები ფუჭები. მოხრა. დავაი. შეკრა. შერკინება. ჩან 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 ტი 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 საიტის უპირატეს მან ლოკი იყო მაგრამ აფსაიტი დამშვით მოგია აფსაიტში ვიყავით ვიჭებო პირველი სამი კაცი ყველა საიტში ვიყავით ვეჭველი ამიგო არცო მინა და და დაგიძა ამიგო ლუკა ვიჭე ლუკა ჩაული ექიმია კაშკაშ მიდა ორი ხაზი აუჭა და კაშკაშ მიდა არცა მოთ ჩაუდის გა აშა დრო რავა ბატონო საჩო აბრაზი ხო კი კი ვაგერობ დგებო პირველი ხაზი დავაი წეგ უბანს ჩვენ დავაი შეგიძლია კი წამოდი რავა იმასაც მიხედე რა იქით იო აუტი დაზე მოვიდა ვაშა შეგიძლია აუტი შეგიძლია ზიდა გასაყინი არის აგერა გასაყინი შეგიძლია სადგნო არა წელი მია რა იქცა ხო არ შეგიძლია გადიო რა არა წუთიანზე ვერ გავა ამას აცი სიცხე გადის მარტო სიცხე არ არის ძო დრო უნდა ჩართო წყალი გაიტანეთ რა წყალი წყალი გაიტანეთ რა არის მან ბატონო დრო უნდა ჯარი მარი აფსაიტი იყო მთელი ხაზი შემოვიდის კიდე მეტი წყალი გავიტანეთ ადრე ბატონო მოდის მალე გავიტანეთ რა ბიჭებო წყალი ცოტა უკან ხო და ეგ ბუცი გარეთ უნდა ჩაიცვას რო შემოდის ბუცი ბუცოთ როგორ შემოდის ოსტა არაგო უკან ჩამოდი თუ ბიჭები უკან უკან აფსაიდში ბიჭები უკან ჩამოდი იო გავიდეთ კარგად აუტი უტყავთ ლაშა შემიძლია დარწმა აუტი დრო ჩართულია ჩაკა მეტო აფსაიდ. ყურადღებით მათ ბიჭებო, ყურადღებით. ჭირამი შესული. ოჩო. ოჩო. ადეკაციარია ბიჭებო. ამი, მაგარი ფიანში. ამი ფიანში, ფიანში. ფიანი თეთრი, დავაი გავიწრე. ხუთი დერეფანში. ხუთი. ხუთი. დატო, დაემო, დატო, დატო. დაბი. დატო, აკხა, დატო. ერთი მოვიდა. მოდი ხუთი არ. დატო, დატო. შვანი შუაში დადექი ორი ნომერი პირველი კაცი უკვე აი მან რაობას სამი უბა დასვი აია რაობა ვაი არა არა მე კიდე ითამაშე ყარა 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 22 მოდი დრო კაპიტანის გარდა სხვას ვერ დავწერ ყვითელი ბარტია მეორე ჯერ ხდება თან შეტევა ჩაშალი აქ ჯარიმა კარები კარი კარი არა კარი ლევან აი აი უჩი და მაქინა დაახლა ზრეკ დაკ ძენა მე შეძრო დარჩენ? ჯერ 9 არის გასული. 10-იანზე დამეხმარე რა, აიღი. ბიჭო, კაპიტანი გავარდა და 10 წუთი ვინი კაპიტნებს? შენ ხო? აკ 10 მეტრი ჩადი. აი მე რა,
9 ნახევარია გასული. 10-ია გასული. შავი უკან თქვენ? შავი და უკან. აჩო. დავაი წებო, დავაი. აა! შეტანილი? რაკ? გამოვარდა? რაკია! გეორთხას. რაკია, ბიჭო, გია! რაკი! ზდორი. რა გვინდა? შეიძლება? შეკინება 20-ს. არ შეუშლია ხელი არაფერს რა. რა გვინდა? შეკინება. ცენტრი. ჩემთან შეკინება. მოდიში აქეთ გადავალ. გიგვაჯო. მეორე! მეორე ხაზი. ახალი შემოსულები ხართ და ყურადღები თქვენ რა, ორივე. როგორ თამაშობთ? მოხრა! შეკრა! შერკინებ. გევარდ! მალე შეგეთ. ქურთი და პიატესობა. გავიდა უკან, გავიდა. მალე, მალე. სამი ფეხზე ვდგებით. კაპიტანი გადაწყვეტილება კარი. კარი. თორმეტია გასული. 12 ნახევარი. ჩვენ გაგდებულს. არა, გაგდებულს ჯერ 7 ნახევარი დარჩა. დაანდეი ხანი დარჩა მასში სათავეა. 12 ნახევარია გასული. სულ 40 წუთიანებს თამაშობთ. შეიძლება. შეიძლება. არა, წყალი გავიტანოთ, არ შეიძლება რა, არა. დრო როცა გავაჩერებ, მაშინ შემოვიტანე, გაიტანე. მხოლოდ ერთი ბოთლი ხო დამწყვეს ის. შეიძლება. იო, დაგან შეიძლება ბეთა და ჯორჯი, ჯორჯი. გამარჯობა. დი!
გააკეთე, კარგი. ჩადი, ჩადი, ჩადი. ჩადი. თუ უნდა ჩახვიდე, იყავ მაგ, იყავ გვა. შვიდი, შვიდი. იყავ მაგ. ხალხი. გიხა თქვენ გიხა? გავიდა, გავიდა, გავიდა. დაღო. დააწვინე, დააწვინე! ხელით არა! უპირატესობა? მალე უნდა გადაგორდი რა. უყურებდი რა, უბრალოდ მოუხთა, არ ყოფილა ეს ბოჭის მხარეს ხელი არ მოხვედია კისერში რა. ჯარი მაქ არ გადაგორებას. კი მარა ნახო, უბრალოდ უკვე დაუბრუნდა. ჯარი მაქ ხდება რომ ხალხი მომტრევს. არ ყოფილა ეს საჯარიმო სიტუაცია, ჩაობებად კონტაქტი მოხდა. აი დახსო. ბატონსა და არ გეკამათები. კონტაქტური სპორტია ბიჭო რა. არა მე ეს. ბალტი რა. ჩავედით უკან. გაიშალა მარჯვნივ. მარჯვნივ გამოიშალა. ბექა. სვალი ახე, სვალი. დარჩი. სირი უკლა. სირი. მე ვენა ბო. დარტყმეს არ გავასტროთ. არ გარტყო, საფრთხე, არ ვარ და არ. შეგიძლია. არ გარ. არ გადავა. მე ვიდა. უკან. წინ თამაშს უპირატესობა. ჩამოიშალა, ჩამოიშალა. დამთავრდა უპირატესობა წინ თამაშის. ბოლოს წითელს მოხვდა და შავების დერეფანი. მაგრამ მაგრამ დაფიქსირებული აუტი იყო და აღარ შეიძლება სტრაფი. დაფიქსირებულია და დერეფანი თუ არ დადგა ისე როგორ ააგდო. გადი მალე, გადი მალე. გავედით უკან, გავედით, გავედით. რაოდენობა წითელი და დაგიდგებიან. 5. 3-იანი. 4, 4. 4. პირველი დაიჭირე. შავი მალე. მალე, მალე 10 უკან. დასვი! 5, 5 გადი, 5 გადი. საფილახი მინდა. საფილახი მინდა. მიეც რა. ორმაგი იყო. შეკინება. პირველი შავისგან იყო, შემდეგ წითლისგან მიჭებო. კი. ხუთი გვინდა. ორი ვინა? წერტილი აქვს. სადა ლაშვენი? ყვითელს დარჩა წუთი ბიჭო. ერთი წუთი ყვითელზე. მოდი მალე. ერთი წუთი ბუბუ. ბუბუ. მეგო. პირველი. ნუ ხარ გამოცი. არა, ეგ. ბაჭა. პირველი. ჯუბა, გარტო არ მიქ. ჯუბა დაუდა იქ. მერე. აი მიწოლა ეს შედავით. ჩადი. რვა ჩადი, რვა. მოხრა. შეკრა. ადი თუ გავარდა მე. შერკინებ. ბებო. ავდგის. დამიჭო. დისტანცია ვიყავს შორს. დავაახლოოთ რა და ამიტომ ჩავარდით. დასაგები. მოვიდა, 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 მოვიდა. ყურადღება. დამიჭირე. ბაჭო. დავარე ხაზი. ეე!
სტაბილურად შეერკინება. მოხრა და ფეხების სტროკას გაჭრა. შეკრა. შეერკინება. გეორგი. დავა! დავა! გასულია ბურთი. პირველი წითელს გაუ. მარა, მარა. დუბა, გაქცეულია. შემოვიდეს, გაგდებული ყვითელი. დავაი, დუბა. თამაში. არა, არა. დუბა. ჩვენია? არა. სამწუხაროდ. ეს მოდის. მოდის, მამა. პირველი. შემოვიდა პირველი. შეერკინება მოვეწყოთ. აი, დამშვიდით რა, რა. მეორე დამწყარდით. აი, ბიჭო, აი, დაისვენე და ფაში. შეერკინება, რვა შედი. რო ისვენე, ბიჭებო. ძმაკაცობა გარეთ, ბიჭებო. მოხრა. თუ არა მეევი. შეკრა? შეერკინება. გავა! გევარდ! 9 მალე. გავა! 17 ნომერი ქვემო. ანუკა 17 ნომერი. გადაწყვეტილება? კარები. 17 ჩავარდა. კაი, მე მესაუბრე რა ჯარიმას. მანდ. ბიჭებო, აუყვეთ ასე. კალე, ჩვიდმეტი. ჩვიდმეტი. მესმის რო ძმაკაცები და ახლობები ხართ. ძმაკაცობა გარეთ, თორე ეგეც საქცევისთვის მეორეთ. მეორეთ დაჯარიმდებ. დიდი დამშვიდი. აჭო. დარტყმის შემდეგ, დარტყმის შემდეგ. ჯერ არა. გამო ხოშემინდა მოგვიყვება. 21 ნახევარ. არა. შეკენ ნაცვალები თანაც. 2. 2. საღო ჩადმე. რო არ გაიტანა გავამეორებიებდი რა ჯარიმაზე მოძრაობის საშუალება არ აქვს ეგ ლელო შემდეგ არის არ ვიცი გაგი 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 იმათ შეკინება ჩამოვიდა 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 არ გავაცხა უკა სამწოლო ნოლები! დევარ. ბატონაშა! აიღე! აიღე! სოკი! სოკი! ბიჭო, რა საქმე? მა რა? რვა. რვა უკან. აიღე. უკან ჩას. არა, არა, უკან ჩას. უკან ჩას. კაპიტანი გუნდი ჩაიყვანა, თქვენც რა ჩაიყვანა? სო, გაგა. ჩაიყვანა. ბიჭო, ჩვენამდე დავოდიდე, დუ ხა? კაი, დამშვიდით, დამშვიდით, დამშვიდით. არი, შეჩემო. დამშვიდით. დამშვიდით. კაპიტანი. ჩოულები სათამაშო სიტუაცია იყო, წინ გაუვარდა შეერკინება იქნება თქვენ და ვაგზავნით და გუნდები დავაწყოთ რა, ამათაც ვეთქვი და თქვენს რა. ოკა, ჯერო, რა ჩვენ? ბაშა, ეგეთ სიტუაციებიდან გუნდები დავაწყოთ რა, ისინიც გავთხელი და თქვენც. შეერკინებით ვაგზავნით აქ ჩოულები და თამაში. კი, ამათი. დრო ჩაირთო, წინ გავარდა. კი, კი, მე მიდი ბურთზე. მეორე ხაზი. მეორე! სხვა თქვა მუშაობა. ე, ყურადღება. სავაი, ბურთი მიდა. რა, ბურთი სტაბილურად რა, ახალი შემოსული. იო, აბა შენიც. მოხრა. შენიც, კიო. დაბალზე იყავი. შეკრა? და მიადინძი. სავაი, კიო. შერკინება. ვიკი! გევარდ! სავა, სავა. აი, სავა, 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 მომეთ. 17 ნომერი აწევ.
შეკრა? მე. შერკინებ. გევარც. ავაი, ზავა. მალე შეაგდე. ზავა. გაწონუშოთ, მოძრა. არა, ერთი და. განა იყო მეორე შეჩვევა. არა, სტაბილური შერკინება. ზავა, გაწონუშოთ. ერთი წან მომისმენეთ. მოგწონთ აქ შერკინებაში ადი ხათა ჩამოდი ხართ? მე ზავა. ხო ვიღლებით. ხო და დაუდგეთ რა. WhatsApp-ო 9 შემოგდება და მე მივაწყოთ ერთმანეთს. აქ ბოლო. შერკინება. ორივე მხარეს იყო გადასვლები, ორივე მხარეს. არა. მალე შეაგდე სტაბილური შერკინება უბრალოდ. რომაჩქარი, როგორ უნდა შევალოს? მოხრა. შეკრა. ნერვაში. ამ ჯიბეკა. შერკინება. უპირატესობა? არები. მომენტ. აკ. ბაკი! ვაშავი, გულებო, ვიჩება ხაზა რა. ამაზე მომაძლა რა. ზებო ივერია! თავს სახეში ხო? ხო, ანუ გადაყრაზე მოდიოდა შე? ხო, ვიგე, მაგრამ სამწი გამარტყატა. დრო. დრო და 27-ია გასული. ხო, გასაგები. 13 თუ დია დარჩა. ეს ფურთი. 28 გასული. 28 გასული. 12 დარჩა. უკან ფეხიდან იყავ თამაშობთ. 3-7 რა შე? გამოვარდნილი ბურთი იყო. ციტელი უკან. შეგვიძლია? ტერეფანი დავდგეთ, რაოდენობა შავი.
Şegizliya. Tročajtu. Kurtiyara! Kurtiyari. Argat mı kuydu? Boçavi gadadi 12. Argia, çadi. Çadi. Kamo ikene. Oja iqo da shemdeg chavardnebs. Pirveli katsi iqo stora chajda. 14. Zan tsina tamashib ra. Certili. Luka bichevo. Şavi ukan. Telefoni kurdis ka usordit. Ერთი წამი, რა გაგდო რა. ხუთიანი გამოაცხადე და 4 იდექით. ამდე ხუთიანია? აქ მოდიში. აჯი გაგდო. ადრე არა 10 რა. შეგიძლია? Ağali boçus upiatesoba. Ara gua kupirate soba iku abrune kupirate sobas. Ak magali bochua iko. Hüs. Tro. Ekimi, sisxli. Ne var abi? Kapitani. Ak magali boçu ayko. Pirveli uxeşoba da. Zanet xot boçu bir dabla ra. Siz xeyi çöle vatu akzeli. Şekizli ya ho? Bamba. Kaya arı da mı? Arı da. Har. İrveli uxeşoba da ak. Carima ikne vatu kweni ya. Ak carima. Давай, Денис. Давай,
ხუთი კაცი ხუთი კაცი დადი ხარ მალე 10 მეტრი შინ შედი 15 მეტრიანში შედი 15 მეტრიანში დადი ე არა აქ დოერთი წამ შემო შეგიძლია შეტანი ლიბურთია რაკ გამოიყენე შო ბოჭავი გაუში გაუში 25 ბურთი არის ბურთი არის გეხარ ხაზი რაკია ჩამოყალიბებული რაკში ხელი თამაში ჩალი დრო და 34 ნახევარი გას ხუთ ნახევარი. ხუთ ნახევარი. არ უკაშა. აქ წერტილი. წერტილი მან. ხუთელო გაიშალა. ხუთი. არ გასულ. ანიკის გარეშე რა. გადე. გადე. ხატო. ხუთი ბოტია. შავი თან რაოდენობა გამოაცხადეთ? დაშა, 22-ში ვართ ამეტი დისციპლინა რა. ხუთი. რაოდენობა შავი? 5. ბურთი იქა, გადმოაგდე რა, ბურთი, ბურთი. ტი. ტი. ოდი. აუკა. დაბა შეკამაკე. შიკნი. შიკნი. უკანი ხო? ბურთი ჩაიხურა ბიჭებო, წინ მიიწევდა ბაგრატის წისლების შერკინებს. ამისი სასტუმრო. სად ჩავარდა? რაკი არ ყოფილა, მოლი არ ყოფილა. ბურთი შერკინებს ვარ. ბურთი მიწაზე ჩაიხურა ბიჭებო, წისლები მიიწევდა, წინ შერკინება იქნება მათ. ბიჭებო, აი ხლა აი მივაჭრე გიმის გამო რაც ხდება. დავაი მიაწეკი ყველა. აი, წერტი. ე, ماشي, ماشي. მოცემ ხლა უნდა მე. გია! დავაი, დავაი. უკვე ჩემ ცოტა. უკვე ჩემ ცოტა. ბიჭებო, იგი უკვე. ხელი თანაში. აი, წერტი. ნებაში ვეგვიდა. გიო, ხალე ჩიქშენ. მეორე ხაზი, მეორე ხაზი. ის ჩემო სიტყვა მე რეშია. დავახმეთი. სტაბილურად ბიჭებო. მოხრა. სტაბილურად აიჭავ. შეკრა. შემოყვჩილი ბიჭო. ხელში გევიჭი. შერკინე. გევარ, გევარ, გევარ. შეა. გევარ. ბურთია? კი, ვიცა ბაჩი. აი და ვარდა. ჩავე. ბურთია რა? ნაბიჯი თუკა, ნაბიჯი თუკა, შენ ნაბიჯი თუკა. გადმოდი ბოჭავები ორივე. დახ ჩადი. უკან. გაუში ბოჭავები, ბოჭავი გაუში. გეხარ, გეხარ, გეხარ. იორაკია ხელს აღარ გამოხვიდეთ გეხარ. ბურთი გაუში, ბურთი გაუში, ციტელი მანდო. გეხარ, გეხარ. ბურთი არის? მარტოა, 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 მარტოა. ბურთი არის, ბურთი არის, ბურთი არის.
გავაჟალი ჰო გავწი ამიჯო ლაშავა ლაშავა ეხი თო არ ჩავარდე წითელი წითელი არ ჩავარდე არა გვერდი გეუშ გვერდი დანტო არა შენი ვიყავ არისო აი ხო ხელში აქვს შეხმარება უნდა მიეხმარე გამოიყენე ხუთმეტრიანს გარეთ ეთამაში მან დაარა წაი რას ნაუციო აღარა გამტენი ხანია დროგაჩერებული ისე ვის წეხანდელი ის არის და უნდა მოიწმინდო რა დროგაჩერებული ან წეხანდელი ის სისხლი მოგდიოდი კიდე გაგიმეორა და მოიწმინდო ხეში სკისერზე ხომ მოხვდა იქ შენ არა არა ხოდა მიდი ექიმთან მიდი მოიწმინდე ეს ვერ გააგზელებ თამაში წუთი და 10 წამი ბაში იქით წუთი და 10 წამი ექიმი სისხლი მოწმინდა იმას ხორნომეს შეგიძლია? წამოდი, წამოდი. წყალი დამალები რა. სისხლი ვისა? სისხლი ვისა? სისხლიო და. ორ ნომერს, ორ ნომერს. ორი ნომერი. აკა ექიმი რა, მოდი. ბატონო საჩო, ვერდი და ბევრია, აი ბეწალია. ძალიან ბევრი. არანაირად არ შეუშლია ბურთის გამოტანაში ხელი. ჩვეულებრივ თავისუფლად გამოიტანა თქვენმაც ხანოვერმა შეუტია. ვისურ ბუკან დაიხიებდა. კონ დაიხიეთ ახლა დაცვა ითამაში ჩვეულებრივია. იმოქმედებით არ დახეოხავთ უკან არაფერი. არის შემოვიდა. არის შემოვიდა. მაგას ვაგი. აი მაგაცი. ხა შეუფეხებია გამოიტანა. გამოიტანა ბურთი ცხამ ჩვეულებრივია თავისუფლად. უეჭველია. ბანჩა მოდი. წყალი გავიტანეთ რო უნდა ჩავთ. დრო წუთი და 10 წამი ტელეფონში გავიშალოთ გავწითელი თქვენ უკა გაშალე რა დათო ტელეფონში მაგე უთხარ ძან არა ეგრე არა აი შეგიძლია აი ეგ აი ეგ აკ დერეფან. ოჰო, სორი, სორი. თუ იფათი. ხუთიანი ბიჭებო, ხუთი გამოაცხადეს. ეხა ეს არის ხუთიანიო. გასული. გასულია და რო. უკან ახადე. ვისუკლა გადი. ვისუკლა. წითელი. დაანება, დააყენ. ბაჭი. აგუ გასული. ბაჭო დი რო აკაცი ხვალ. ხუთიანი. ოდო წინ ყურავთ. რუიანი? რუიანი. რუიანი, რუიანი. ყველა გასული. ავე, ყველა ვიწევით ვარ. რო გასულია! რო გასულია! და ამბუცაცე. და დავაი, ე, მოიოდე თამაშ. ფაქი მოდია, ფაქი. 20 57. 100 59. მოიიი! აგერ აბუ. გადი შენ, შენ 6 გადი. მოი, გასულე. გასულე. გადადი! ოჩავი გადადი! არა, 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 დატო, დატო. დრო გაჩედე. სათი ყავჭო. გაჩედე. გავედი. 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 გავედი თუკან. და მე ვიგოთ ეს თამაში. გავედი თუკან.
გამოდი ერთა მეორე ვილაპარა გამოდი ბატონო საჯურა ჩავედი თუკან არა ვერ მოვა თამაში ხო რა ჩავედი ჩავედი ადი ჩადი გამეზე კიდე საუბარი ჩადი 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 და გადავწე იქნებ არა შენი ეზი წა გადავწე ვერ მოგწე ჩავედი რა ჩამოვედით ბურთი ჩადი ბურთი ჩადი ჩადი ბურთი ბურთი ჩამოდი პანჩი ჩამოდი ჩავედი თუკან ერთი წა ჩავედი ჩავედი გაიყვან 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 რათო მოდი იქ შეტევას გავყავ და აქ ფეხზე იდგნენ ერთმანეთზე ჯიჯგავდნენ რასაც შელაპარაკება იყო ანუ ესეც ესეთ ლაპარაკზე პირველ ტაიმში ყავდა გათხილებული რა ამათი ნომერი მითხარი წითელის და ამათი ამათი ხოცნი ხო დრონა კარგი კაპიტნები და თქვენი რვა და თქვენი 20 გაგიმოდი თქვენი რვა და ალე გამო და ნომერი ხშე არა 20 და მე 19 19 გამო ნომერი ნომერი 20 შეხო მე ნომერი ყვაზე ესე იგი პირველ ტაიმში გავცხრილი ვიყავ დეგის რაღაცებზე ჩოლები თამაში მიდიოდა და მოხდა შელაპარაკება რის მომიწია მე რომ თამაში გამეჩერებინა რა ესენი დაიშებინა ორი ყვითელი ბარათი ყვითელი მომენტზე არ მეზღინე დავისი დავისემთ აქ შერკინებაში გაგზელდება ჩოლები ვიციო თქვენი სვანი ბურთი მიდა სვანი შერკინება არა არა შერკინება მეგავაჩერე თამაში მიჭებო ამ საქციელის გამო არა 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 შერკინება უნდა მივა ეს წეტი აი ხაზი ხაზი დრო გასული ჩავედი ჩავედი ესე იგი ბიჭებო სტაბილურობა შევინარჩუნოთ რა სტაბილურობა ექნება ბურთი შეაგდე მალე შემოვიდა მოხრა შეკრა დავაი ბეკ შერკინებ გევარ დავარ გამოიყენე იქით ამ ხარე ჩავარდა შენ არ გადმოხვიდე ცხრა გადი უკა შენ დატოვე ბურთი დატოვე გენი გენი არა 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 მეტი ჩემი ხაზი? ესე, კაი. ჩემო დამწველი სუკა. ანუ გაბიჭებო თამაში საწის და ყველაფერს. არა, არა, დაი. ბოშკა, დრო გასული. დრო გასული. არა, ფაქტურა არა, ქალაღობა. არ უკა რომ გამოდიო. არ შეიძლება ამოსვლა. ჯარი მარ. ჯარი. გასარია. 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 გასარია